ის მაგრამ არასწორად მოიგერია ბურთი და კუთხური კიდევ ერთი კუთხური დინამოს კართან ნახოთ ამჯერად საკინო ასრულებს ამ კუთხურს კარის მიმართულებით გაგზავნა ბურთი და გოლი გავიდა ძალიან საინტერესო გოლი პირდაპირ კუთხურიდან ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება მაგრამ აკინომ გაიტანა ეს გოლი არ ვიცი განმეორებით ნახავთ ალბათ ამ ეპიზოდს ანგარიში გაიხსნა 27 წუთზე აკინომ კუთხურიდან გაიტანა გოლი მოგვექნება ალბათ გამეორება აი გამეორებით ხედავთ აკინოს ჩაწოდება და კი მეკარე ვერ მიუსწრო